ყოველ დროს შუქ ნიშნებს აღარ ვუყურებ ხოლმე. ერთი ორჯერ ისაინტერესებს. ცოტა დაბლა დაწიოს შუქ ნიშნები. გავჩერდით წითელზე, ლაშამ დაინახა. ზოლია ჩვენ ეს. ზოლზე. ბიჭო, ეს არის აქ იმიტომ არის ადგილი დატოვებული, რომ კარგად მოატრიალა. ხო, გამოჩ, მე გადაგიღებ თუ გინდა რა. ეხა გადავიღებს ლაშა. ეს საჭეს გავუშვებ მე. დიღმიდან მოვდივარ, აი ესე ვიცი გაწიე კამერა. გასწორე. ხო, იასნა თავისი მიყვება იმას გაზს არ ვაჭერე. ეს იმის ნომერი ჩაიწერა. ვისი? ევაკუატორი თუ დაგვჭირდა. აა, ეს არისო ევაკუატორი გაო და ავაზიავოს ევაკუატორი. ბიჭო, არა, ეს კი არ დაეტევა. ის დაეტევა სამარგულში. აი, რა პატარა სტიკერზე უწერია ნომერი. ხო, მაგადა ისეთი პატარა არის, მაგაზე დიდი სტიკერი არ დაეტევა. ეგ სტიკერი კი არა, ბრეფია. არ დამშავე. დაატრიალე ეგრე. ოპ, ოპ. ძმა არ ჩამოღვარდეს და არ ჩაიყაროს წყალში. ახალი გარეცხილი მანქანა ბაზივეი. აუ, კაროჩე რა BYD-ით რატო წამოვიდა? თავზე ხო არ დავამაგროთ? არა, არა. თავები ჩავწიოთ იმ უკანა სიდენიის. აა, ხო, ზედი. ანუ ცოტა ტვინი უნდა ამუშავო. აი ჩვენი BYD. ოპა, ოპა, ბიჭებო, რა ხდება? არქიტექტურულად აღიარებული. ჩვენი არქიტექტორი ლაპარაკობს. ეს სოკარის შენობა არის არქიტექტურულად აღიარებული. დინება ეს ხაზები. ერთმანეთში ერწყმის. ყველა ჩვენი ენერგიაა. ყველაზე დამოკიდებული ხალხი ვართ და რავი რა. მოიცა ეხა რა გამოდის, რომ თავს მოვწორებ ძალიან ხო? აუ კიდია რა. კიდე თავი მოარიდეთ აბა. მიდი აირბინე აუცილებ უკან. აუ, აუ, ნელა ძმა, აუ, აუ. კაროჩე ეხა დომინოში ვართ. მინდა რომ საღებავები დავითრიოთ რა ბალონჩიკები. უკან რატომ მიდიხარ? შავი დავითრიოთ. აი ნახე დავაჩაჯიბიტე მე და განახებ ეხა წითელი როგორია. აუ, ჩაჯიბიტი. როგორია ძმა? ეს რა სპაიდერმენია ძმა? მთელი და იმ ქსელებს. ებო რა ვითომ როგორც თუ არა. მიცუბიშის ფერია ძმა. რა მე არ მომწონს, შავი მირჩევ. ძმა ნახე რამდენი ფერებია ბალონი. გაიყიდე აბა? ეს ვიყიდეთ ოქროსფერი სუპორტებისთვის, ბიმერისთვის, ჩვენი ევრო 26-ისთვის. რავი, რაღაც ვანძი ფერი, მე მგონი ყვითელი ფერია თუ რა ფერია გახსოვს წითელი. და არ მომწონს რა კაროჩე. ეს ვიყიდეთ ოპორნი დისკებისთვის, სადაც დაჟანგულია და ჟანგი რომ მოვაშოროთ რა ფერი რო აღარ დაეცეს. და ეს ვიყიდეთ საჭისთვის, შავი მეტალიკია, პროსტა შავი არაა რაღაც მეტალიკი ფერებია. ძალიან კაი ფერები იყო რა, სხვები დანარჩენებიც, მაგრამ ეს ჩვეულებრივ უბრალოები ავიღეთ ჩვენ. ლაშა მეუბნება, კევა არ გინდათ ხო და არა დღეს ბევრი შაქარი მივიღეო. შეიცავს აი შუგარ. შუგარ წერია, დანარჩენი მოხეული იქ რა. ანუ sugar, ანუ შაქრიანია რა. Sugar. მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ მაგას ამოჭრი მაინც. და მარტო ღადაობები დარჩება. შენ არ ხარ ღადაო და შენ არ დარჩევი. ანუ ჩვენ აქ ბულინგ კონტენტი აუ, ძმა, ეს ამოიჭრება. შიფტერები ჩემი შეღებილია როგორია. აუ, ეს ვინ შეღება? ამას უნდა დავამაგრო ის რა ქვია. გემებს რო აქვს. გემების საჭის რა ქვია? ღუზა? აუ, ცვივა ყველაფერი. და რატო გაფუჭდა ეხა ეს? ულამაზესი. მაგრამ რის ფასად აბა? ანთებს გიჟი. გაგიჟდა, ABS-იც აანთო, ყველაფერი აანთო. ეი იოუ. ის გამოაჩინე ძმა მოტორს. მიქვიმონდი გამოაჩინე. უკან მოტორს. აქ იყიდება ციგები. ეს არის ჩემი ძველი ყუმბარა, რომელიც გადამიწყდა შუაზე. Rest in peace, brother. აი აქ თუ გადაჭრი აი ამ ცუდ ადგილას პატარა მანქანაზე წავალ. აქვს ასევე ღია ხიდი, რომელიც არ იყიდება, მე მჭირდება, ეს ჩავაკიდე. მე ტონი სტარკი. ხო და რავი რა, ნუ აქ ძინავს ლუკას ამის ქვეშ.